უბრალოდ მევალუცფერი, თქვენ კი იმყოფებით ჩემ აღზე. მაგალითად, დღესაც ხო, მაგალითად, ისევ და ისევ დამაჩელენჯა ჩემმა გამომწერმა. მაგალითად, ძალიან ბევრი ჩელენჯები, რა ქვია, ხო, მოგროვდა ამასობაში, ძალიან ვიდეოს გადავიღებდი და ხო, მაგალითად, ნელ-ნელა შევუდგები და ყველას ჩელენჯს გადავიღებ, რაც მომაწოდეთ. ასე რომ ვთქვათ და მოკლედ, ხო, მაგალითად, ჩელენჯი მოდი არ შემგომარებს, პირდაპირ გადავალ ვიდეოზე. მაგალითად, ხო, ასეთი კომენტარი დაიწერა რა, მოკლედ, უნდა ავიღოთ ნებისმიერი ბრაულერით, ნუ უნდა შევიდეთ solo showdown-ში და უნდა ავიმატოთ 100 100 რა. Play again-ებით მარტო. და 100 100 როცა ავიმატებთ, მოკლედ, ხო, ჩელენჯი ჩათვლილი გვექნება რა. თან უეჭველი 100 100 უნდა ავიმატოთ. კაი, მოკლედ, მოდი ავარჩიოთ ბრაულერი და მე უკვე არჩეული მაქვს. წინა ვიდეოში ვიყიდე სტუ სკინი, ამიტომაც სტუს ავქაჩავ. სტუ ისედაც უნდა ამექაჩა, სადაა სტუ აგერ ხა? აი სკინი ვიყიდე წინა ვიდეოში, ძალიან კაი სკინია, ძალიან ლამაზი, ვისაც არ გინახეთ წინა ვიდეო, აუცილებლად ნახეთ. და ხო, მოკლედ, ხო, solo showdown-ში უნდა შევიდეთ ეხლა რა და მოდი. ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ, გადავიდეთ ultimate-ში. კარგი, მოკლედ, განმოვედით ჩვენ პირველ მატჩში. ხო და მოკლედ, ხო, ასევე წინ გელოდებათ ძალიან მაგარი ვიდეოები, ახლა ინტერნეტი ძალიან ჭირავს, იმედია არ შემაწუხებს. ნაუსუპე. ძალიან ცუდი დებილობა რაღაც გავაკეთე. ნუ ყველა ამანა იყო, აი ესეც ამას უნდა ჩემი. მეგა. საღოლ ძალიან მაგარ თამაშობს ეტყობა, ამან რომ უკოს თავს მოვიგრო. მაგრამ შანსი აქვს, იმიტომ რომ ხო. აი მე ვერ გავარტყი. კაი, ეგ არის. ესეც მოვკალით. და მოვიწყე მაგ ბრაულერის სახელი. და იქ ორი ბრაულერი იქ არის, კაი. მოკლედ, მე მგონი ამ მეჩს მოვიგებთ. რაც გაიქნება. აი მე იმას რო აქვს. ეგა მოვიგეთ. იმატო. ჩვენიერი ძალიან იზი იყო და ესეც პირველი ჩვენი 10 100. მოკლედ, ეხლა წინ გვაკლია 90,000 და მოკლედ, აქ ეხლა რო გახდება, ეხლა ხო არის 464, მოკლედ 60 რომ მივუმატოთ 90 არის 550 რა, მოკლედ. ხო და მოკლედ, 555 რო გახდება აქ, არა, 545 რო გახდება აქ სტუს თასებში. მოკლედ, დაგიმუნებით რა, მოკლედ, ეხლა უყურე, მე საერთოდ პროფესიონალი ის ვარ, ჯადოქარი, ჯეთერი, სოფტვერი, ყველაფერი ვარ, მოკლედ, და ეხლა უყურე, სანამდე დავითვლი და გახდება უცებ. 1, 2 და 3. მოვიმატეთ 3 თასი და 9 თასი გვაკლია. ხო, რომ იმას ვქნათ რა. ავიმატოთ 100 თასი. კაი, მოკლედ, განმოვედით პირდაპირ მატჩში. და შემოგთავაზებთ, იმედია ამ მატჩს მოვიგებთ და პლუსაც დამაპლუსებს. მე ყველანაირად უნდა ვეცადო, რომ ეს ხელი მოვიგო. აუ, ამას უკვე სუპერი. ნუ არა, ეს მომკლასვა. კაი. ნუ თავი დავიზღვიე. მეორეზე მაინც უნდა გავიდე, იმიტომ რომ ყუთები არ მაქვს რა და შანსი არა პირველზე რომ გავიდე. ხა მე. აი, წავიდა. აი არის მშვენიერი ორი ბავშვი მაქვს ედგარი მოვიშორეთ. ხო და რა ვიცი. აი ეს ედგარი მოვიშორეთ კიდე. ხო შევაწუხოთ ესეთი განიძიმა. კაი, მოკლედ აქედაც გავხედოთ ახლა სად არიან. ოპა. აი, მოვკვდი. ძალიან უადროდ გავედი, მაგრამ არა უშავს, მოკლედ მოვიმატეთ 6000 და სულ ცოტა დაგვეკალდა რომ მომატებულიყავი. ზუსტად რო 100,000 მოგვემატებოდა, მაგრამ არა უშავს, მოკლედ კიდევ ერთ მატჩში შევალ. შემოგთავაზებთ. კი, მოკლედ მოვედით, აქეთ არის ბაზი და ედგარი. ნაკუც მე ავიღებ. ანუ რა ვიგე, მოდის მაგრამ კაი, მთავარი არ გადამეკიდავს ხა ეგ არის. კაია, წადი ძმაო, წადი, გამანებე თავი. მე ჩემთვის ვიქნები აქეთ. სხვას გადავიყრები და მე მგონი ბაირონმა მოკლა ის ედგარი. მე ბუშკებიც გამიჩეკა. ჩვენერია. ოპა, ხუთი დარჩენილია, მოკლედ ხუთი ბრაულერი აქეთ ძალიან ფაიტში არიან ესენი. ბაირონი თუ დარჩა, შეიძლება და თუ გავარწყვი თუ არა ვაცლი. შანსი მექნება. და ხო თუ არ მოგვი. ეს ძალიან შორს აწოდებს წყლებს. აი მოკლედ მოდი აქეთ შელის ვესროლოთ. შევფუშოთ და ეგ არის. აი აუ. აუ. იქით არის ელპ, ოპა, მოვკვდა ძმა. ძმა ზონაში მოიგოთ. ვახ. დათფორქვი აქ უკვე. იქ ძალიან შანსი მქონდა, მაგრამ ხა უკვე ნამდვილად არ მაქვს და ხო. კაი, მოკლედ არა უშავს, გავედით ამ მეორეზე, რამეს მოგვიმატებს 800 და პლუს 1 სტრიაკი და ხო, ეგ არის 100,000 მოვიმატებთ და როგორც იქნა მეგობრებო, გავდივართ. გავიდეთ და ესეც ასე მოკლედ 100,000 არა, 102 მოვიმატეთ. რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ, აქაც ძალიან ბლომად მისიები შევასრულე. როგორც გითხარით წინა ვიდეოში, წინ გეულდებათ მეთქი. და ასე ამ ვიდეოშიც ვახსენე, მაგარი ვიდეოები გეულდებათ ხოლმე, ერთი ვიდეო არის box opening-ზე, ვაგროვებ ახლა ყუთებს, ასევე აქაც ვაგროვებ, შეიძლება მე რანკში კიდე შევიდე რა და დავუდო ლეგენდარი ან მასტერი და აქაც ავიდე და ეგ box opening-ი შემოგთავაზოთ, ნუ ყველაფერს გავხსნი რა. ხო, კაროჩე, მოკლედ დღეისაც ეს ყო იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ საარსკვლავ კი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალ ვიდეოები ხოლმე, ახლა კი წავედი, მოკლედ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.